TBC ბანკის კაპიტალი იზრდება 20 წლის იუბილესთან დაკავშირებით ბანკის აქციონერებს და მსოფლიო საერთაშორისო საფინანსო კორპორაციების წარმომადგენლებს შორის დღეს TBC ბანკის სათაო ოფისში ხელშეკრულება გაფორმდა, რომლის საფუძველზე 2013 წლიდან TBC ბანკის კაპიტალი 25 მილიონი ლარით გაიზრდება. ბანკმა დღეს კიდევ ერთი ეკონომიკური თანამშრომლობის ხელშეკრულება გააფორმა ფრანგულ საინვესტიციო კორპორაციასთან. ეს პროპარკოს პირველი საკრედიტო ხაზია საქართველოში. ამ ხელშეკრულების გაფორმებით კი TBC ბანკს საშუალება ექნება საერთაშორისო საფინანსო ბიუჯეტი 13 მილიონი ლარით გაზარდოს. მიდა მიულოცა ყველა TBC ბანკის პარტნიორს, ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა ჩვენს კომპანიაში და ამავე დროს ჩვენ გვინდა ეს ფინანსური წარმატებითაც აღვნიშნა. ეს TBC ბანკმა გააზარდა თავისი კაპიტალი 25 მილიონი ლარით და პირველად საქართველოში, პროკარპოს, ეს არის გერმანული განვითარების სახელმწიფო ინსტიტუტი, პირველად კავკასიაში ჩვენ მოაწერა ხელშეკრულება 20 მილიონ დოლარზე, რომელიც ფინანსური ჯანდაცვის სფეროს განვითარებას. TBC ბანკი არის ერთ-ერთი წამყვანი კომპანია სესხების გაცემის სფეროში. ის გასცემს სესხებს როგორც მსხვილი კომპანიებისთვის, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ TBC ბანკს დავეხმარებით გაზარდოს თავისი კაპიტალი. ეს იქნება ძალიან კარგი შემდგომი განვითარებისთვის. მნიშვნელოვანი არის, რომ სხვას დავეხმაროთ და სხვას დაუდგეთ გვერდში და ესეც სფერო ამოვირჩიეთ, კულტურა, ხელოვნება და მთელი დღე მიძღვნილი იქნება იმ პროექტების პრეზენტაციას, რომელიც ჩვენ ბოლო 1 წლის განმავლობაში და რამოდენიმე წლის განმავლობაში განვახორციელეთ კულტურის სფეროში.